წინასაარჩევნო შეხვედრებს განაგრძობენ პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერებიც, ამჯერად ისინი გურჯაანის რაიონის სოფელ ჭანდარის მოსახლეობას შეხვდნენ. პარტიის ლიდერებმა ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები გააცნეს. კახა, კუკავამ, ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნების აუცილებლობაზე ისაუბრა. ეხა ჩვენ ტელევიზიები მაინც და მაინც არდოთ ჩვენს საზოგადოებას და ჩვენ არ მოგწონს ის, რომ საქართველოში ბოლო ეს წელი არის დამყარებული არის ვაშინგტონის მართლობა, რამაც გააჩანაგა საქართველოში დემოკრატიაც, გააჩანაგა სოფელიც, გააჩალაგა ქალაქიც და გააჩანაგა ქართული კულტურა და ტრადიციებიც და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ ყველა დამოკიდებული არის ამ ქვეყანაში ხელისუფლება ერთი ხელით და ოპოზიცია მეორე ხელით ამ ამერიკულ გრანტებზე და დახმარებებზე. დღეს კახეთში გლეხ ჭირდება მიცა, რომელიც ჩინელებს მიყიდას უკვე, წე, რომელიც არაბებს მიყიდეს და რუსეთის ბაზარი, რომელიც ჩაკეტა და არა იუსტიციის სახლები და პლასმასის პალმები.